მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? დაგიბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ PUBG-ს და ნუ მოკლედ დღეს ჩვენთან ერთად იქნება გოგა, მიესალმე ხალხს. გამარჯობა, გამარჯობა. და ნუ მოკლედ დღეს იმედია კაი ვიდეო იქნება და თქვენ მოგიწონებათ. როგორც ნახეთ სათაურში, ჩელენჯებს გადავიღებთ დღეს და ნუ კარგით, დავიწყოთ. იმედია მოვიგეთ 5 წუთში არენას. ხო, ნუ ჯერ პირველი ჩელენჯი არის, აი აქ გამოჩნდება ვინც დაწერა. აი იქით მაპიროა მანდ ქვევით. ვინც დაწერა. და კარგი მეგობარო, ვასრულებთ და აი ესე მოხვდებით ხოლმე ვიდეოში, რო დაწერთ რაღაც კომენტარებს. ნუ როგორც ხედავთ, ორნი ვართ, მარტო მე და გოგა. გოგას არხის ლინკიც აღწერაში იქნება და გამოუწერეთ არხი, კარგი იქნება. ეს არის ფილმში და ვთქვათ, სნაიპერები იქნება. რა არის? ანუ ფილმში დავუშვათ რა, იქ არის სნაიპერები. იცოდე. კაი. ბიჭო, მე მიუყვები, მე შენ მოყვები, ხო? ხო, აბა ჰე. იმედია ეგრევე ვიხედავ. ნუ კოკა-კოლა. იყიდებ თქვენს და დაგით. ინსტაგრამები ხართ არა, გაატაცეთ ეს. რა არის? მის ფეხბურთელები არიან, კოკა-კოლა არ დალიან. მე მაგალითად ფეხბურთელი ვარ, მაგრამ მაინც სულ. კაი, არ გადავხვდეთ? სკოლში მივდივართ? მიზამ და ჩემი წავალაც. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთად ვართ რა. Get in the car. კარგია, მერე ჯერ ჩვენ იმას ვიზამთ. ო, ყველას ჩვენ დავუთავთ. წავლუთავთ და მერე მივაკლათ სხვაგან წავიდეთ. ხო, მეგობრივ. ო! სოფი ვნახე. ბიჭო, ხო. დაყვარელი. განი გავაძლე, მაგრამ აღებულება არ გვაქვს. ა, ტყუები არ გაქვთ და შოთხანი გაქვთ, ხო? ბიჭო. რა? ო, ჩემი სნაიპერი გავაძლე. ეგრე. ღადაო! ბიჭო, ავტომატები რატო ავიღე? ხო არ მაგარი მეც. ო, აქ ჩემი მეც ავიღე. დამერხა. ვახ, იარაღი ავიღე. აუ, აქ კაცია და ვერ ვკლავ, მოიცა დანას ავიღებ. რა დანას აიღებ? აგერ იდგა კაცი. იარაღი არ ესროლო. დანა შეუძო. დანით დავნოკე ბიჭო. მეგობრებო, დანით ხომ მოსულა? აა, კაი, გასერიო. და აა, ერთმა კაცმა დაწერა, ანუ ეგორი რაღაცა? ხო. აა, ბიჭო, წამოაგ შეიძლება სნაიპერი იყოს და აიღო. აუ, ავიღე. ნუ მეგობრებო, დალაიქეთ თქვენ ვიდეო, არხი გამოიწერეთ. თქვენთვის ვაკეთებთ მაგ ყველაფერს, არა გოგა. ეს სნაიპერად იკვლება? რა, სად ხარ, მოიცა? კი, სნაიპერად იცვლება ეგ. შენ გააქვს რო სნაიპერი? კი, აი. ესა ტყუები არა გაქვს მაგის? კი. დამიგდე ცოტა რა. ანუ მარტო ჩემი სნაიპერი ვთქვათ რა, ანუ მაგისი არის მწვანე ტყუები. აა, დამოამსახშე. შენი სნაიპერის გაქვს? აი აქ მწვანე ტყუები. ნუ სად, ტყუები არ სად, მოიცა მოვდივარ. ნუ სხვა იარაღებს დავუყრე ყველაფერს მეგობრებო, რაც მინდა. ბიჭო, პისტოლეტისაც კაცში თამაშობ, ხო? პისტოლეტით არ მოსულა. აა, კაი, მიდი აჰა, აი. ნუ მოკალი, აი ეგ. ნაის. სია. სმის. კი. ხო. სიო. წავყოლეთ. ეხლავე მეგობრებო. ბიჭო, გიო. ორ წამ გოგო. ერთი კაცი ქე მოვკალით აგერ. აუ, ეს იარაღი ავიღე კიდე. მე ახლიდან შემოვდივარ PUBG-ში. დამიცავი რა, ვიდრე არ გამაგო, სწორედ ჩაგვეშლება ხელი. აგერ დგახარნო გეშინია. მე გიცავ. ჩემს მაგივრად ბოტი არ შემოვა. ერთ ადგილზე ხარ გაშეშებული. კინაღა მიკროფონს დავასხი გოგო. 15 დოლარი გაფრინდებოდა. კი. თაში. არგოში. უშედი მალე რა პრობლემა იმიშელა შეიქმნა, პატარა კი არა, დიდი პრობლემა შეიქმნა. I need a weapon. ვერ ვახ, კაცი. აჰა მეგობრებო, ჰედშოტი. სიო. წავაგორეთ ასე უბრალოდ. ბოტი იყო მე მგონი თუ ვინ იყო აზე არა ვარ, მაგრამ კი წავაგორე. აი შემოვიდა გოგაც. ოპა, ჩემი საჭირო ტყვიები აქვს. აქვს. მოიცა მოქცე მაინც. არა, ეგეთი ტყვიები არ სდომებია მაგას ბიჭო. ის სდომებია რა ქვია. მეგობრებო, თქვენ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ გოგას არხზეც გადასვლა, აღწერაში იქნება, ორი არხი აქვს და ორივეზე გამოიწერეთ, ორივეს არხის ლინკი აღწერაში იქნება და ნუ მოკლედ კარგი იქნება. ვაჰა, კაი მე. რა თქვი? გამოიწერეთ არხი და ერთი რაღაც დაგავიწყდეთ რა. მოდი. აბა თქვი რა დამავიწყდა? გამოიწერონ არხი და ლაიქონ ვიდეო, რომ გამოვიდეს შემდეგი კიდევ უფრო ბევრი ვიდეო ესეთი. კი. და კომენტარებში დაწერონ სხვა ჩელენჯები კიდე. კი. თოფებს, ნაის. მაგარია ხო? კაი, ეხლა რა გავაკეთოთ ჩვენ? სად წავიდეთ? მანქანა თუ იქნება. მეგობრებო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. რათა გამოვიდეთ ესეთი სახალისო ვიდეოები და იმიტომ გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგ შეძლოთ ზარის გააქტიურებას და ზარს რომ გააქტიურებ, ეს თქვენთვისვე იქნება კარგი, არხის გამოწერა უფასოა და ზარს როცა გააქტიურებთ, თქვენ ასეთი სახალისო ვიდეოების შეტყობინება მოგივათ, რომ გიორგი TGT-მ დადო ახალი ვიდეო და თქვენ ნახავთ და იხალისებთ ჩვენთან ერთად და ზოგჯერ გოგასთანაც ერთად. და გოგას არხის ლინკიც აღწერაში იქნება, კიდევ შეგახსენებთ. ბიჭო, რაღაცა მეთქვა წერან რა, დამავიწყდა. იქ სნაიპერი. უცებ შევახარჯე. მოიცა ბიჭო, ლიმონკა ვნახე აქ. ლიმონკით მოკლა ხო მოსულა მეგობრებო? მე მგონი მოსულა ლიმონკით რომ მოკლა, იმიტომ რომ. მოდი აქ არის, დაგიყვე. ორ წამ სნაიპერი? კი. ორბი ვარ. და მეგობრებო, ინსტაგრამზეც დამაფოლოვეთ, კარგი იქნება. რას ესვრი ბიჭო? მოიცა ეს გადავაგდო, ესეც გადავაგდო. სიო, სკოუპი მაქვს. ბიჭო, ის არა გაქვს რამე რომ დასამიზნებელი გაუკეთო. წავი, მოდი აბა ესენი ნახე ეგვიცა. პონჩიკში არის კაი სკოუპები, აი ესენი მაქვს მარტო, აი მოგცემ. აი ეს მაქვს მარტო. ამის მეტი ვაფშე არაფერი არ გააქვს? არა, მარტო. ერთი მაქვს ოღონდ 4x4? I need a weapon. არა, აი ხოლო თუ რა ეხლა რომ მოგეცი ეგეთი. აა და კიდე ეგ ერთი გაქვს, ერთი ცალე ხო? ნუ კაი, არა უშავს. ვიღაცა იქ დამოვა. რა იცი? რა ვიცი და კაცი მოდის ვერ ხედავ. ვახ, პლეიერი თუ რა ხდება? ვახ. ოპა, მე აქედან მეორე მივაყალე. აუ, იარაღი ავიღე. ბიჭო, ზედმეტ თითოეულს გადაყარე, რომ მერე არ გაგესროლოს. ბიჭო, ხომ მე არ მოგო. მოდი, აქეთ იყოს რომა. ოხ. შევასკდი. ვერ დავინახე უცებ. მოიცა ბიჭო, დავიჰილო ცოტაც. აუ ბიჭო, ჩვენ კამერა ფინანსდება ჩვენ კამერა მოხდება ბიჭო, შევასკდები რაღაცას. არა, გადავრჩი. აქით საშიშიაო რაღაცა ბომბებისო. მოდი ეს საქაურობა და გავლუთოთ. აუ გამომაგდო თამაშმა. ვახ, უკეთესი ის გავაძრე ბიჭო. რა? დასამიზნებელი. მეთვისაც მოგებნე რა. შევინაცვალე. გვაგამოჩემებული. ის ულთებით ყავით, ხო მგონი? არ ვიცი მე. ოხ, სად გადავხტი ბიჭო, ვიდეოში ნახავ მერე. ბიჭო, ეს რეებს ვაკეთებ. ვახ. კიდე ავხტი? აუ, რა ჩავადრიფტავე? ბიჭო, ეს რეები ვაკეთე. ახლა შემოვდივარ მე. აი. ახალ დრიფტმა ოპა, კაცი. გოგა გიცავ. ბიჭო, ამას ხა ჰედშოტს გავარტყა, მიმენა ჰედშოტს. ჰა. ჩავასიკვდილე. 7 კაცი, მე მგონი MVP გავხდები თამაშის. აუ, იარაღი ავიღე. ბიჭო, დროპი გვინდა, დროპი რო ჩამოვარდება. ნაუს დავაკვირდე. ოპა, ვარდება მე მგონი. სროლები არის იქით, სროლებისკენ წავალ. გაჩერდი. თორიდან დავუღერო. სიო. აბა, ყველა ცუდი აბა. იდრო სნაიპერები იყო. ვახ. რა გვიქნეს? მეგობრებო, რა გვიქნეს. ვერ შევასრულეთ ჩელენჯი ბიჭო. რა მოიგეთ უყვარე წერამა და აი სად შეცდი მეგობარო. მოიგეო და გავიწრა. მაგა აი ეხა მართლა უნდა მოვიგოთ. იმიტომ რომ ცუდი ჩელენჯი გვაქვს შესასრულებელი მაგარი ცუდითან. მე რომ ორი ბიჭო, მე რატო ვდებ ყველაზე იმას? როლეპლეი ყველაზე ბევრს რატო ვდებ მე? ყველაზე ბევრი მე დავდებ. სად ჩამოვფრინდე? მილტაში. რა ორი სახლი გაიხედე იქით? აი ის. აუ, ეხლა რითი ვთამაშობთ ამას? არაფრით არ ვთამაშობთ, პროსტა 5 წუთში უნდა მოვიგოთ არენა. 5 წუთში რა მოიგებს არენა? ხო, და მაგაზე ვიძახი, რა დაგვიწერა ეგ? ეტყობა თვითონ ჰაკერი და თვითონ იგებს მალე. ხო, დაწერე კომენტარებში თუ მაგრად თამაშობ PUBG-ს და შეიძლება დავეჯიბროთ ერთადაც. შეიძლება დაგიმატოს მერე ჩვენ ამხელა იუთუბერებმა. ბიჭო, მერე გამომწერთა შეხვედრა ხო არ მოვაწყო. ხო, აი კაცი. დროზე. შიო. მოვკალი ერთი. უშ. რა კაი. 200 მეტრი ხარ გამწრო. ხო და სად გაიქეცი ბიჭო? ნუ მეგობრებო, 5 წუთში რანაირად მოვიგოთ არენა. ამდენი 2 წუთი გავიდა უკვე მეგობრებო. ტაიმერი ხო გაქვთ დაყენებული? ავი ხო, კი. 2 წუთია ხო გასული? Yes, I. თუ ვერ შევასრულეთ, რას ვაკეთებ? რავი, რა ვხდათ თუ ვერ შევასრულეთ. აუ. კაი, კვერცხი დავლიეთ. და წიწაკას დავაყოლოთ მერე, თუ გინდა. თუ მარტო კვერცხი. ვახ, რა თოფი გავჩითე. ამ წუთი გავიდა გიო, რა თოფი გავჩითე. 2 წუთი, ბიჭო, 2 წუთი დაგვრჩა. ვიჩქაროთ, პონტი არაა, ვერ მოვიგებთ, ახლა დავიწყებთ თამაში. არენა წერა ხო? აგიო. რა არის? არენა ეწერა თუ კლასიკი? კლასიკი ეწერა. მე მგონი მართლა პრო გეიმერი იყო ის და ჰაკერი ვიღაცა. რავი, მეგობრებო, გინდათ გამომწერებთან შეხვედრა? შეგხვდებით, ნახავთ, შეგიძლიათ ფოტოც გადაიღოთ, რა ვიცი, მესაუბროთ. ყველაზე კაი კი ამომევიდა რა, ერთი იუტუბერია ივანე გულაძე რა. და მაგას აქვს ერთი კაცი მაგას აქვს ერთი ნომერი რა. იუტუბერებისთვის. აი რა წას ხო ჰედშოტი? ოპა, მეორე კაცი. ოპა, მე წავცხე აქედან ჰედშოტები. აქვს ბიჭო შექმნილი ნომერი რა, ნომერია გადაღებული. და ორივე გამოიწერე და ყველა მიულოცოთ გულები გაუსპამოთ გიორგის 2000-ზე მალე. 2000 მიგველოცოთ მალე გიორგისგან. მადლობა, მადლობა. და შენთვის კიდე 1000 მოგველოცოთ მალე. რა სიტყვის 1000 კარგი იქნებოდა? აჰა. მე რა ვიცი, მაგრამ ძალიან გახარებული ვიყავი 1000-ზე რო ავედი, მოკლე ვიდეოც დავდე. ვიდეო ნახე, შორტი ნახე. ხო, გაგიჟებულები ვიყავით. ვახ. შენი მეგობარი იმენა? ის იმაზე მეცინება ბიჭო, მერე 1000 გამომწერზე რო ავედით, ვერ ორი იძახის. 1001 ხო არ არისო? აუ, რა სკოუპი მაქვს უნდა ნახოს რა. სია, მორჩა. აი მეგობრებო, როგორც ხედავთ, არ ჩანს თუ ჩანს. აი, გამოჩნდა ეხლა. აი, დაირეკა უკვე. წავაგეთ როგორც ხედავთ და ნუ მოკლედ ამით მორჩა ეს ჩელენჯი და გადავიდეთ შემდეგ ჩელენჯზე. და ბოლოს მაინც კვერცხი ხო უნდა ვჭამოთ გოგა? ხო და მაგიტომ გადავწყვიტეთ, რომ დრო რო არ დაგვეკარგა დიდი და უცებ მორჩენილიყო თამაში, ახლა პისტოლეტებით გაგვეგრძელებინა. ჩელენჯი ხო იყო, მაღლა გამოჩნდება ეგერ კიდევ. და ნუ მაინც მექნება სნაიპერი. და ნუ მოკლედ მაინც კვერცხს ვჭამთ და გადავწყვიტეთ, რომ აქედან გავაგრძელოთ და ბიჭო, 20 კაცია და მოკლავენ ახლა იმ კაცებს და მორჩება და მოდი შევუდგეთ. აბა როგორ მე? მოდი, შეხედე. აი ესეთი. კი. დამიგდე რა ცოტა. არა, შემიშევა არ მოხარული გონები. აი სკოუპები მაქვს მარტო აი. ვახ. ხო არ გადაობე, ერთი ჩელენჯი შევასრულეთ კიდე, იცი რა? ოპა, დროპია ბიჭო იქით, დროპი. მანქანას გამელოდე ძალიან შოშფრთე. მოდი, მანქანას დავაჯდეთ უცებ. იცი რა ჩელენჯი შევასრულეთ ერთი კიდე? მთელი თამაში მანქანის გარეშე ვითამაშეთ, მაგრამ ეს არ გამოვა. ხო? ოპა. ვაიმე, სადა ვწდი? ვახ, ახლა ავხტებით გოგა, ფრთხილად იყავი, გამაგდი. ამონი ვაკეცნა. აუ, ზუსტად იმენა. აქ უცებ წავდრიფტავდი. შეიძლება დაგვატრო და მიდი. იმედი არ მოგკლავენ. იმედი არა, სიო, გადავხტეთ ახლა უცებ გადავიდეთ. ვახ, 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 იმედია კი არა მოგკლავენ ახლა. იტო აბასო, იმედა მოკლა. ჩემი სკინი აქე დავინდო თუ არა? მოკალი ბიჭო. კაია. ვაიმე, ვაიმე, პისტოლეტით ეშლით, ბიჭო, დავინოკე, მოდი. დამნოკეს, მოდი აუ მოკლე. ბიჭო, პისტოლეტით უნდა იმუშავო, ხო გახსოვს? გაიქეცი მაგიდან, მაგარი პრო გეიმერები არიან, გაიქეცი. არა. საღოლ. It is showtime. აუ ჩემი კაი. ჩემ თვალებში არ გქონდი FPS. ბიჭოს არ მოკლეს, ბიჭოს არ მოკლეს, ბიჭოს არ მოკლეს. აუ მე 7-ზე გავედი. MVP ხარ, გილოცავ. ნუ მოკლედ ეს იყო დღევანდელი ჩვენი ვიდეო. და ნუ მოკლედ გამოიწერე და ხო, შეასრულეთ აუცილებლად, რასაც გეუბნებათ გოგა და გოგას არხის ლინკის აღწერაში არის. გამოვიდეს უფრო ახალი. ერთი არხის და მეორე არხის და გადადით და გამოიწერეთ და PUBG-ის ვიდეოებიც მოიხოვდება გოგას არხზე. და ერთი რეპიც დადო და მაგარი რეპია და ნახეთ აუცილებლად. ნუ მოკლედ ეხლა დავლევ კვერცხს, გოგა შენც ხო დალევ? აუ კი. და შენ გოგას ვიდეოსაც განახებთ ახლა როგორ სვამს კვერცხს და ჩემსაც. მოდით დავიწყოთ. ხო და აი მეგობრებო, აი ხო ხედავთ თქვენი გიორგი ამდენ სვალობს, რომ კარგი ხარისხიანი ვიდეოები გამოვიდეს და უფრო მალე დაიდოს. გამოიწერეთ ეგ არხი რა, უფასოა გამოწერა. ან კიდე შექმენით ეგ გაუნდი და გამოიწერეთ გიორგი. და მეც გამომიწერეთ ბარემ რა. და გოგას მიაყოლეთ. ნუ ამას ნუ შეიმჩნევთ. ხო. ქვევით გამოჩნდება აი აქ რაც უნდა გააკეთოთ და ნუ მოკლედ როგორც გითხარით, გოგას არხის ლინკიც აღწერაშია და ჯარისხლაკიც გააქტიურეთ და ეხლა განახებთ უკვე კვერცხის ჭამას. გადმოვედით კვერცხის ჭამის მომენტშიც. ღმერთო შენ მიშველე. ოპა. ვაიმე, თითები დამესვა რა. ფუ, ბიჭო, ამას რა. მოდი ამ პარკში ჩავაგდოთ ეს. მე ხელებს გავიწმინდავ. ბიჭო, რას ვაკეთებ? რამდენი ხანია კვერცხი არ დამინევია? სოფელში დავდიე ერთი სულ ახალი დადებული ეგ მახსოვს და. ბიჭო, რა გეუბნებით ვაღებინებ მე. ნუ კაი, სიო ახლა მართლა ხუმრობის გარეშე. ფუ ეს რა არის? ბიჭო, კიდე რამდენი მაქვს? კინაღა მიკროფონს შევასხი. არ არსებობს. აი ჩელენჯი შესრულებულია. ნუ ეს არაფერი არ არის. ბუჩი. აი მეგობრებო, რამდენს ვაკეთებ, ქვევით გამოჩნდება რაც უნდა გააკეთოთ. აუცილებლად დაასაბსკრაიბეთ არხი და ახლა გამოჩნდება გოგას ეპიზოდიც როგორ სვამს კვერცხს. მოკლედ, აი მეგობრებო, თქვენთვის რებს ვაკეთებთ რა და ამ ჭიქი თქვენ გაგიმარჯოთ რა. მეგობრებო, ეს იყო სულ ჩვენი დღევანდელი ვიდეო. იმედია მოგეწონათ, საკმაოდ გრძელიც იყო და იმედია მშვენიერი PUBG-ის ის იყო. ქვია მაგას ჩელენჯები. და ნუ მოკლედ დიდი მადლობა ვინც და მიიღო მონაწილეობა და დაწერა კომენტარი. თუ რა გვითამაშა და ავიდეთ 2000 და 5000 გამოწერზე. მე კიდე მოვაწყობ გათამაშება, შეიძლება მოვაწყობ კიდე გათამაშება და ნუ როგორც ხედავთ, ჯოისტიკი გადავეცი უკვე მოგებულს და ნუ მოკლედ მე გემშვიდობებით და კარგად.